წარმოიდგინეთ, დამღლელი დღის შემდეგ სახლში ბრუნდებით, გარეთკი ცუდი ამინდია. Თქვენ გსურთ ავტომობილიდან გადმოსვლის დისკომფორტი თავიდან აირიდოთ და მანქანა გააჩერდოთ საიმედო ადგილას. Ამ დროს დაგეხმარებათ ავტოფარეხის კარი. Რულონური ტიპის კარში გამოყენებულია სენდვიჩ პანელები, რომელიც უზრუნველყოფს მის ჰერმეტულობასა და თბოიზოლაციას. Ამასთან რულონური ტიპის კარის მართვა შესაძლებელია პულტით და შესაძლებელია დავამატოთ მას ასევე ავარიული მართვის გაღების ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს ელექტროენერგიის გათიშვის შემთხვევაში მის მექანიკურ გაღებას. Რულონური ტიპის კარის უპირატესობას წარმოადგენს მისი საიმედოობა, მისი მაღალი ხარისხი, ელექტრონული მართვა და ასევე ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადა. Კარი შეესაბამება თანამედროვე ტენდენციებს, რაც არქიტექტორებს საშუალებას აძლევს აქციოს განსაკუთრებულ ელემენტად.